ალერგიული დაავადებები 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამედიცინო, სოციალური და ეკონომიკური გამოწვევაა. თუმცა, ამავე დროს სწორედ ალერგოლოგია არის მედიცინის ის მიმართულება, სადაც ბოლო ათწლეულში ყველაზე შთამბეჭდავი პროგრესი განხორციელდა. დღეს უკვე ხელმისაწვდომია თანამედროვე მოლეკულური დიაგნოსტიკა, პერსონალიზირებული მიდგომები, ალერგენ სპეციფიკური იმუნოთერაპია, ბიოლოგიური პრეპარატები და ინოვაციური სამკურნალო ტექნოლოგიები, რომლებიც პაციენტებს საშუალებას აძლევს დაავადება ეფექტურად აკონტროლონ და შეინარჩუნონ ცხოვრების მაღალი ხარისხი. მიუხედავად იმისა, რომ ალერგიის სრულად განკურნება ყველა შემთხვევაში შეუძლებელია, ადრეული დიაგნოსტიკა, სწორი მკურნალობა, ალერგენებთან კონტაქტის შემცირება და მოსახლეობის ინფორმირებულობა ამ დაავადებებს უკვე მართვად მდგომარეობად აქცევს. ამ პროცესში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება მულტიდისციპლინურ თანამშრომლობას, სამეცნიერო კვლევებსა და პრევენციას. საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ალერგოლოგიური სამსახურის შემდგომი განვითარება, ალერგიული დაავადებების დიაგნოსტიკისა და მკურნალობის უფრო ფართოდ გათვალისწინება სახელმწიფო პროგრამებში, დასავლურ სტანდარტებთან კიდევ უფრო დაახლოება, ინოვაციური ტექნოლოგიების ხელმისაწვდომობის გაზრდა, ადგილობრივი სამეცნიერო კვლევების გაძლიერება და საერთაშორისო პროფესიულ სივრცეში აქტიური ინტეგრაცია. მხოლოდ მეცნიერებაზე, განათლებასა და სახელმწიფოსა და პროფესიული საზოგადოების თანამშრომლობაზე დაფუძნებული პოლიტიკა მოგცემს შესაძლებლობას წარმატებით უპასუხოთ 21 საუკუნის ამ მზარდ გამოწვევას.